ყიდულობს უსამართლოდ დაყადაღებულ ქონებას. ქართული ოცნების სასარგებლოდ განხორციელებული შემოწირულობის გამო დღეს აუქციონზე საცხოვრებელი ბინები გაყიდეს. გაყიდულია 9 დაჯარიმებულის 15 კერძო საკუთრება. ჯერ უცნობია რამდენად გაყიდეს თბილისის ცენტრში მდებარე ბინები და მიწის ნაკვეთები. აუქციონის სასწრაფო წესის ჩატარება დროში ემთხვევა ვანო ჩხარტიშვილის გადაწყვეტილებას, რომელიც ჭაბუა ამირეჯიბის ინიციატივას გამოეხმაურა. ჩხარტიშვილი აუქციონში მონაწილეობის მიღებას და ბინების მეპატრონეებისთვის დაბრუნებას აპირებს. მყიდველის ვინაობა 10 დღეში უნდა გახდეს ცნობილი. ბინარის მყიდველი ისვისაც სურვილი აქვს, რომ უსახლკაროდ დარჩენილებს ქონება უკან დაუბრუნოს, თუ ის ვინც შექმნილი სიტუაციით სარგებლობს და სხვის ქონებას იაფათე უფლება. კოალიცია ქართული ოცნებისთვის დაუსაბუთებელი წარმომავლობის თანხის ჩარიცხვის გამო დაჯარიმებული გიგაბუკია აუქციონზე გაყიდული ქონებიდან მიღებული თანხის ისევ ქართულ ოცნებაში გადარიცხვას გეგმავს. ფალიაშვილის 6 ნომერში მდებარე საცხოვრებელი სახლი და ნაკვეთი, რომელიც მას ეკუთვნოდა, ჯარიმის თანხაზე ძვირად გაიყიდა. ორჩენილი ზევით 120,000 ლარი, ხელისუფლება ვალდებულია და აღმასრულებელი სამსახური გადმომირიცხოს პირად ანგარიზზე, რომელ თანხასაც მე შემოვიტანთ კოალიცია ქართული ოცნების ანგარიზზე და ხელისუფლებას მინდა უთხრა. ერთი ვიყავი, რომელსაც შემეძლო შეწირულობის გააკეთება, მათი ქმედებით უკვე ოთხნივართ მე, ჩემი მეუღლე, ჩემი შვილები. ვაკეში 326,000 ლარად და საბურთალოზე 152,000 ლარად შეფასებული ბინების ღირებულებით ავთანდილ დავითაძის 114,192 ლარი ანი ჯარიმა უნდა დაიფაროს. ავთანდილ დავითაძე ამბობს, რომ ქართული ოცნებისთვის გადარიცხული თანხის წარმომავლობის დასაბუთებით არავინ დაინტერესებულა. სასამართლოს ან კონტროლის პალატას რომ დონებოდა, რომ მტკიცებულები დროულად წარგვედგინა და დაინტერესებული ყოფილიყო ამ საქმეში, რაიმე მტკიცებულება ენახა, ჯერ კიდევ კონტროლის პალატა მოგთხოვდა სასამართლო პროცესამდე. თუ ვალდებულია კონტროლის პალატა მოიძიოს ყველა ის დოკუმენტი, რომელიც ჩემს ოჯახს ეხება, შემოსავლის ხრით. ჯობია თავი შეიკავონ ამ ქონებების შესყიდვაზე, რადგან როდესაც სამართლებრივი ქვეყანა იქნება, სულ მალე საქართველოს ჩამოყალიბება სამართლებრივი სახელმწიფო და იქნება ამ ქვეყანაში სამართლიანი სასამართლო, ამ ქონებებს მისი მესაკუთრეები კვლავ უკან დაიბრუნებენ. აუქციონზე გატანილი ქონების მეპატრონებს მხარი მწერალმა ჭაბუა ამირეჯიბმა დაუჭირა. მან უცხოეთსა თუ საქართველოში მყოფ შეძლებულ მოქალაქეებს პოლიტიკური პარტიების შემომწირულობის ახალი სახეობის ტერორისგან დაცვა სთხოვა. მოგმართავთ უმორჩილესი თხოვნით, როგორც უცხოეთში, ასევე საქართველოში მცხოვრებ შეძლებულ მოქალაქეებს, შეისყიდოთ და მფლობელებს დაუბრუნოთ ეს ბინები. წერლის მოწოდებას ბიზნესმენი ვანო ჩხარტიშვილი გამოეხმაურა. გადავწყვიტე მივიღო მონაწილეობა აუქციონში, რათა შევისყიდო და შემდგომ მეპატრონეებს დავუბრუნოთ აუქციონზე უსამართლოდ გატანილი საცხოვრებელი ბინები. ახსრულების ეროვნულ ბიუროში კომენტარისგან თავს იკავებენ და არც გაყიდული ქონების მფლობელების ვინაობას ასახელებენ.